ტურბო რა, ზურა ძნელაძე, ესეთი მომენტი იყო რა, რომ მოკლედ თეთრებში იყო ზურა, წითლებში მეორე რა, რაღაცა იგივე დასავლეთის გუნდი და რაღაც მომენტში ამ წითლებმა გაჭრეს ხაზი და აი უეჭველად რო ლელოს დებ, ხო იცი, ეგეთი ვარიანტია. ოღონდ მან მნიშვნელოვანია სად დადებ, ხო ლელოს, კარების შუაში თუ დადებ არის რომ მარტივად და კიდეში რომ ბოლომდე ზდია მან რა. ანუ აი ბოლომდე, აი როგორი გულანთებული იყო, იცით, თამაშის დროს, აი პირდაპირ არ მომერიდება. აი არაფერი არ იმას არ დაუთმია რა. მთელი აი სამი თამაში ვითამაშეთ. ხვდები და მისი ესეთი ჩართულობა, როგორც ჩემთვის ასე ხო, ასევე იმ ახალგაზრდებისთვისაც. იმიტომ რომ ეს ადამიანმა მაღალი კლასის მოთამაშეა. თუ ყველაფერი გაიღო იმ დღეს და სამაგალითო იყო, ხო, ესე იგი ის ახალგაზრდები. ეს არის ძლიერი მენტალიტეტი შენ რომელიც ახსენე რა, აი ეს რაც მან გააკეთა, ზუსტად აი მაგ ახასიათებს მაგ მოთამაშეს, რომელსაც ბოლომდე ზდია, არ ვიცი ხა მერე რა მოხდა, მაგრამ ეს არის ძლიერი მოთამაშე. ხო არა, მაგიტომ აპრიორში ანუ უეჭველად დადებული ლელო იყო, უბრალოდ აი ბოლომდე რომ ის კუთხის ეს შეეცვალა რა და ესეთი მოთამაშეები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა. კი ბატონო.